საქართველოს მთავრობა აგრძელებს ჩვენი ქვეყნის მაცხოვრებლების გაზიფიცირების პროცესს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანია უზრუნველყოფს საქართველოს მთავრობის მიერ დამტკიცებული გეგმით გათვალისწინებული გაზიფიცირების სამუშაოებს. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ორბედსა და დიდ თონეთში, სადაც ჯამურად რვა დასახლებულ პუნქტში გაზის ტრანსპორტირების კომპანია ახორციელებს შესაბამის სამშენებელ სამუშაოებს. მას შემდგომ, რაც დასრულდება არსებული სამუშაოები, დამატებით 1400 ოჯახზე მეტს ექნება შესაძლებლობა, რომ უზრუნველყოს ბუნებრივ აირთან წვდომა. ეს კი პირდაპირ დაკავშირებულია როგორც სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან, ასევე საკუთარი ენერგორესურსების გაუმჯობესებასთან. ამჟამად ვიმყოფებით თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში, სადაც ეკონომიკის სამინისტრომ საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიამ 25,000 მეტრზე მეტი გრძივი მკვებავი გაზსადენის მშენებლობა დაასრულა და მიმდინარეობს 3,000 მეტრიანი მონაკვეთის მოწყობა. სამშენებლო სამუშაოები ხორციელდება რვა დასახლებულ პუნქტში, ხოლო ქვემო ქართლის რეგიონში 28 სოფელში გაზიფიცირებისათვის საჭირო საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს.